გამარჯობათ მეგობრებო. მე მქვია გია. ეს არის არარიგითი ვიდეო, რომელიც არ არის კავშირში ფილმებთან, ან კლიპის სახით გაკეთებული ჩემ ვიდეოებთან. ეს არის ურთიერთობა YouTube-თან და მონეტიზაციასთან დაკავშირებულ პრობლემებზე. ვფიქრობ, ბევრ თქვენთაგანს, ვინც აპირებს YouTube-ში მუშაობას, ეს ინფორმაცია გამოადგება. მოკლედ, ჩამოგიყალიბებთ, რაზე მინდა თქვენთან საუბარი. აღნიშნული ვიდეოები, რომელიც ეხლა ნელ-ნელა იდება და კიდე ამ დღეებში დაიდება, დაახლოებით თვენახევარია, რაც ვამზადებ, მინდოდა ერთიანად ბევრი ვიდეო ყოფილიყო, კიდე მაქვს ბევრი ფილმები უკვე გაკეთებული, რომელიც ეხლა ყველა მაქვს თავიდან გადასაწერი. და ზუსტად მაგაზე მინდა მოგიყვეთ. გუშინ წინ დავდე პირველად ვიდეოები და თითქმის ყველა YouTube-მა გამიწითლა. ანუ გამიწითლა ნიშნავს, რომ მონეტიზაციას არ გაძლევს. ვიდეო შეიძლება დაგადებინოს, თუმცა შეიძლება ზოგჯერ არც დაგადებინოს და დაგიბლოკოს. მაგრამ ის რისთვისაც ვთქვათ, ვინც ვაპირებთ და აპირებთ თქვენს ვთქვათ მუშაობას YouTube-ში, შემოსავლის ამბავში, იქ არის ძალიან სერიოზული პრობლემები და მინდა ორი სიტყვით უბრალოდ აგიხსნათ რაშია საქმე. და მინდა ასევე რომ მე დიდი ხანი ადრე YouTube-ში მე რაღაცებს ვაკეთებდი, ეს დაახლოებით იყო 7-8 წლის წინ. ეს არის სხვათა შორის იმ არხის გაგრძელება. და მაშინ ესეთი რაღაცები არ იყო, ესეთი ძალიან სასტიკი კანონების ავტორო უფლებებზე არ იყო. ანუ, მოკლედ რაშია საქმე. თუ გინდა რომ ფილმიდან, მუსიკიდან ან საიდანვე რამე ნაწყვეტი აიღო, ერთი ოფიციალური ვარიანტი არის ის, რომ მიმართო კონკრეტულ ამ ასე ვთქვათ სტუდიებს, მე 2 დღეა მიმოწერა მაქვს YouTube-თან და ასე ვთქვათ გადმომიგდეს, ჩამიგდეს 2 დღის მერე ვისთან შეიძლება საუბარი და იქ მერე ინტერნეტში მოვიძიე და დაახლოებით 10,000 $15,000 დოლარია საჭირო თითო ფილმზე რომ გადაიხადო და თან ერთი ციცოდეთ არავინ არ მოგცემს ვთქვათ თვითონ მთლიანი ფილმი რო დადო. იქ უნდა მიწერო, რამდენ წამს აიღებ, რა მონაკვეთებს აიღებ, როგორ აიღებ და $10,000 ნაკლებზე საუბარი არ არის. ამ პატარა ქართულ ინტერნეტ სივრცეში რა უნდა გააკეთო ისეთი ვიდეოდან, რომ სტუდიას გადაუხადო ამხელა ფული. დაახლოებით იგივე სიტუაციაა მუსიკებზე, რატომ ამბობ მუსიკებზე, იმიტომ რომ თქვენ ხედავთ რომ მე ვინც უყურებთ ჩემ არხს, რომ იქ ვდებ, რომ არხის თემატიკა გაფართოვდება, ძალიან მინდა მუსიკაზე გავაკეთო, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მიმართულება და ასე ვთქვათ, ჩამოწერილი კანონებით არის როგორ ვთქვათ, იღებთ რომელიღაცა კლიპს. თან როგორ არის იცით, ვთქვათ, თუ ეხლა მე ძალიან მიყვარს როკი და როკის მიმართულებაზე და ძალიან ცნობილ ჯგუფებზე თუ მიხვალ, იქ საერთოდ შეიძლება გაგიჭედონ ყველანაირად. მაგრამ ასე ვთქვათ, ესეთი წესია რა, იგივე წესი არის ფილმებზეც. უნდა აიღო პატარა მონაკვეთი, ერთი, ეს არ უნდა იყოს მთლიან ეკრანზე გახსნილი, უნდა კონდეს გადაკეთებული ეს ვიდეო და უნდა კონდეს დამატებული სხვადასხვა რაღაცეები. აქვე ამას კიდე იმიტომ მყვები, რომ ალბათ ბევრ თქვენთაგანს გაგიჩნდებათ კითხვა, რომ რატოა რომ არის ფილმის გარჩევა და ფილმის მონაკვეთები მაქვს აღებული, რატოა იქ ასე ვთქვათ ჩატენილი, მოდიშით ამ სიტყვაზე, მაგრამ ჩატენილი მაქვს ტექსტური ინფორმაცია, ლოგოები ჩემი არხის და ასე შემდეგ, იმიტომ რომ სუთავიდან საერთოდ სუფთა ვიდეოები გავაკეთე და საერთოდ არ შემიშვა შიგნით. და მე ნელ-ნელა დავტვირთე, ხარისხიც კი მაქვს გაფუჭებული, ესმით, ანუ ეგ იმ ჩამონათვალშია რა. უნდა გაუფუჭო ხარისხი, უნდა გაუფუჭო ფერთა კორექცია და იქ კიდე ისინი განიხილავენ, ანუ მოგცემენ ამის უფლებას, თუ არ მოგცემენ.
აი ზუსტად ამიტომ არის მეგობრებო, რომ ის კადრები, რომელიც მაქვს ფილმიდან აღებული, არ არის სუფთა ხაშტი ხარისხის, ხაშტეს ვინ დაეძებს, იქ კიდე რაღაც ეფექტები მაქვს შიგნით დამატებული და დამატებული მაქვს ეფექტები, იმიტომ კი არა, რომ კარგი გახდეს ვიდეო, არა, პირიქით, რომ ცუდი გახდეს რა. ასევე უნდა დააპატარავო, ან კუთხეები მოაჭრა და მერე ისინი კიდე იფიქრებენ და ეს იფიქრებენ რა პონტია, მხოლოდ უნდა დადო, ესე ამ პროცესში როცა მიდის, როცა ისინი განიხილავენ, თუ არ გაგიწითლებენ, ან არ გაგიწითლებენ რა. თუ იმ გაწითლებულს დატოვებ, მერე შეიძლება ვთქვათ ერთი კვირის მერე საერთოდ მთელი არხი დაგიკეტონ რა და ბანი გამოგიგზავნონ, ასე ვთქვათ, YouTube-მა რა. სამწუხაროა ძალიან, რომ არავინ არ ამბობს იმას, რომ ვთქვათ, ადამიანმა ფილმი გადაიღო და შენ აქ უნდა დადგე YouTube-ზე და მთლიანი ფილმი დადო, მაგრამ ეს არის რეკლამა ფილმისთვის, ხო? თვითონ რომ ვიღაც ადამიანი წავიდეს კინოში, ან სადღაც ოფიციალურ სიტუაციაში უყუროს ამ ფილმს, რანაირად უნდა გაკეთდეს რეკლამა, სხვათა შორის ეს გაუგზავნე ჩემი საცდაო ინგლისურით რაღაცეები მოვახლაფორთე და გაუგზავნე და პასუხად მოვიდა, რომ თვითონ სტუდიები აკეთებენ ფილმის რეკლამებს და არ არის საჭირო რომ გააკეთოთ თქვენ. ანუ გეუბნება YouTube-ი, რომ მოკიდე ძაღლს, კატას, ან შენ თავს დაიჭირე ტელეფონი, ან კამერა, გადაუღე შენ თავს და გააკეთე ესეთი ვიდეო და არავითარ შემთხვევაში არ გაბედო იმ ვიდეოს ფონად რაიმე თუნდაც ოდნავ ცნობილი მუსიკის, აქ უკვე აუდიოზეა ლაპარაკი, მეგობრებო, აუდიოც იგივე ვარიანტია, ვიდეო კლიპებზე ხო საერთოდ ჭედავენ, რომ არ გაბედო ამ აუდიოს ჩადება. ან აგერ არის საიტები, სადაც თვითონ YouTube-ს აქვს საიტი და აბსოლუტურად რაღაცა უაზრო მუსიკებია და ნუ დაახლოებით აი რაღაცა აუდიოები, რომელიც კლიპებზე მიდევს, სადღაც 3-4 საათი მეგობრებო ვეძებდი, ცოტათი მაინც რაღაცასთან მიახლოებულს, რომ რაღაცას გავდეს, იმიტომ რომ იქ არა მუსიკოსი ხალხი ზის, რომელიც სინთეზატორის მიხედვით რაღაცებს აწყობს და დებენ რა. ანუ აი ამის თქვა მინდოდა, რომ თუ ვინმე თქვენთაგანი აპირებს კინოზე, მუსიკაზე, ნუ აი ამ ორ თემაზე უმთავრესად, სადაც ავტორო უფლებებია, ძალიან რთულია. ძალიან რთული, ასევე ფოტოებზეც. ფოტოებიც განსაკუთრებული საიტიდან უნდა აიღო და იმ საიტზე უმთავრესად HD ხარისხის ფოტოები არ დევს, იმიტომ რომ ის HD ხარისხის ფოტოებიც თქვათ მსახიობების, მომღერლების ან ასე შემდეგ ხო ცნობილი ადამიანების თუ გინდა რომ გააკეთო, იქაც უნდა ფული გადაიხადო, ნუ $10,000 არა უკვე, მაგრამ არ ვიცი ახლა ზუსტად რამდენი, სადაც მიიღებ მაღალი ხარისხის ფოტოებს და ისიც განსაზღვრული რაოდენობით. ასე რომ მეგობრებო, ვისაც გინდათ რაღაცა ამ თემებზე YouTube-ში მუშაობა და არხის გაკეთება, წინასწარ იცოდეთ როგორ სირთულეებს შეეჯახებით, ასე ვთქვათ, თვენახევარი ვამზადე ეს ვიდეოები და უფრო ბევრი დაახლოებით 10 ფილმი მაქვს უკვე გამზადებული და ეხლა თავიდან უნდა გადავწერო, უნდა გაუფრთხო ხარისხი და ესე იგი კინოზე როგორი სტრუქტურა გამომიგზავნა YouTube-მა, რომ თან დააკვირდით სიტყვებს, ქართულად რო გადავთარგმნე, აი როგორ ფონტში გელაპარაკებიან რა. შეგიძლიათ მაქსიმუმი აიღოთ 10-დან 15 წამამდე ვიდეო. ამ ვიდეოს უნდა რაღაცა თქვენი სუბტიტრები ან თქვენი რაღაცა აზრები უნდა დააწეროთ, ან ხმა უნდა გაუთიშოთ და თქვენ იმის მაგივრად უნდა ილაპარაკოთ და ბოლოში ესე უწერია და ეს ყველაფერი მაინც არ გაძლევს გარანტიას, რომ თქვათ იმ ვიღაცა კინოსტუდია, თუმცა ეს კინოსტუდია არ შრება, ეს ყველაფერი შრება YouTube-ი, რომ ის YouTube-ი ამას დაგიბლოკავს. თქვენ ასევე შეიძლება ვინც გაცნობიერებული არ ახართ ამ თემაში, იკითხოთ მაშინ, რომ აბა მაშინ რანაირად ადევს, იმიტომ რომ დევს ინტერნეტში ინგლისურენოვან ინტერნეტში ფილმების გარჩევებიც და ყველაფერიც. ესე იგი, როგორი სიტუაცია? უბრალოდ ამ ვიდეოებს მონეტიზაცია არ აქვს. ან ვიღაცა თავისი, ასე ვთქვათ, თავის ჭიას ახარებს და მაგისთვის აქვს ვიდეო დადებული,
ან სხვათა შორის ეგეც ინტერნეტში ამოვიკითხე, ან ქაჩავენ თავიანთ არხს ამ არამონეტიზირებული ვიდეოთი, რომელსაც აქვს თქვათ ბევრი ნახვები და შემდგომში რაღაცა თავის სხვა თემაზე გადადიან და ეს პოპულარობა უკვე მოხვეჭილი აქვს ეგეთი ვიდეოთი. აი ესეთი მძიმე სიტუაციაა მეგობრებო და ასევე კიდევ ერთხელ მინდა აგიხსნათ და დიდი ბოდიში მოგიხადოთ, რომ როდესაც ეს ამონაწრები მაქვს ფილმებიდან, ფილმების განხილვაზე და ეხლა რომელსაც კიდე გადავაკეთებ ზედრო აწერია, მე თვითონაც მესმის, რომ არ არის ეს ასე ვთქვათ ძალიან ლამაზი და ის, მაგრამ უბრალოდ მეგობრებო YouTube-ის სხვანაირად არ უშვებს. შემდგომში მუსიკაზე თუ გავაკეთე, ხო, მაგასაც ორი სიტყვით გეტყვით და დავამთავრებ აქვე, რომ მუსიკაზე ძალიან მინდა რომ გავაკეთო, იქაც ასე ვთქვათ, ესე იგი ჩარჩო ხელშეკრულებასავით რომ ვთქვათ, ეგეთი სიტუაცია, ვთქვათ, იღებ 4 წუთიან კლიპს რთავ არავითარ შემთხვევაში არ უნდა ჩართო ეს მთლიან ეკრანზე, ვთქვათ რაღაცა პატარა მონაკვეთზე რთავ და არავითარ შემთხვევაში განუწყვეტლივ არ უნდა იყოს, ანუ უნდა დაიწყოს კლიპი, გავა ვთქვათ 1 წუთი, შენ ეს უნდა გაწყვიტო, შეგიძლია მერე ილაპარაკო რომ აუ რა მაგარი ის არის კლიპი არა, მაგარი მუსიკა არა, მაგრამ მერე ისევ ჩართო, მერე კიდევ ერთხელ უნდა გაწყვიტო და ამის შემდეგ ისინი იფიქრებენ ასე ვთქვათ, მოგცენ თუ არა მონეტიზაცია, ან ჩაგითვალონ თუ არა სწორე ვიდეოთ შენი YouTube არქივისთვის. ასე რომ მეგობრებო, კიდევ ერთხელ დიდ ბოდიშს გიხდით, მე ძალიან ვცდილობ რომ თქვენთვის და ჩემთვისაც და საერთოდ ამ არხისთვის გავაკეთო კაი კონტენტი, მაგრამ ძალიან რთულია ესეთი რამის გაკეთება და ეხა ფილმის გარჩევა ცარიელ შავ ეკრანზე ჩემი ლაპარაკით, რა ვიცი მე ალბათ არ არის ძალიან ისეთი მისასალმებელი. ნუ კიდე ასე ვთქვათ, შუალედური ვარიანტია, რომ მაშინ ვიდეო კადრების მაგივრად აიღო, აი მაგაზე გაძლევენ ასე ვთქვათ უფლებას რა. აიღო კადრები როგორც ფოტო, მაქვს მე ეგეც ცოტა დადებული, ანუ ფოტოები აიღო ფილმის კადრებიდან და შემთხვევით რაც გაქვს სათქმელი ილაპარაკო და ის გააკეთო ასე ვთქვათ ვიდეო ფოტოები ვიდეოსავით და აი მაგის უფლებას გაძლევენ. ასე რომ ესეთი სიტუაციაა მეგობრებო, ვინც აპირებთ კინოს, მუსიკის და ესეთი მხრივ ოფიციალურად გაკეთებას YouTube არხის, წინასწარ იცოდეთ, რომ ძალიან რთული სიტუაციაა, გარდა იმისა, რომ მონტაჟსაც ყველაფერს მარტო ვაკეთებ, მე თვითონ ვაკეთებ, მონტაჟსაც საკმაოდ დიდი დრო ჭირდება, რომ რაც შეიძლება ლამაზად გააკეთო, ამასაც თავის დროზე ჩემით ინტერნეტით ასე ვთქვათ ვისწავლე წლების წინ და ეხლა ცოტათი კიდე განვავითარე და არავითარი ხელოვნური ინტელექტი მე არ ვიყენებ და ისიც ტყუილია თუ გონიათ რომ ხელოვნური ინტელექტით ამას გააკეთებ, ან არსებობს ისეთი ხელოვნური ინტელექტი, რომელსაც ეტყვი, რომ აი ვთქვათ, არ ვიცი, აი როკენროლას ფილმი, გაი რიჩის ფილმი, მიდი გამიკეთე 10 წუთიანი ვიდეო და თუნდაც ფულით გასაგებია უფულოთ აბა ვინაც გაგიკეთებს, არ არის არანაირი ხელოვნური ინტელექტი, არანაირი ფულზე ესეთ რამეს არ აკეთებს. ხელოვნური ინტელექტი შეუძლია გაგიკეთოს 3 წამიანი ვიდეო რაღაცა მსახიობს დააჭერინოს ან მომღერალს ან ცნობილ ადამიანს რაღაცა მოძრაობა გააკეთებინოს, რომელიც თვითონ არ გაუკეთებია, ამაში უნდა ფული გადაიხადო, მაგრამ ის ვიდეო იქნება, ნუ მაქსიმუმი 10 წამიანი და ესეც ვთქვათ, რომ გააკეთო ყოველ დღე, ამასაც ძალიან დიდი თანხა ჭირდება, რომელიც არარეალურია. არარეალურია მით უმეტეს პატარა ქართული ინტერნეტისთვის, პატარა ქართული ენისთვის, სადაც შეუძლებელია რაც არ უნდა მაგარი კონტენტი გააკეთო, ახვიდე რაღაც სასწაულ ნახვებზე. აი მოკლედ მეგობრებო, ამის თქმა მინდოდა კიდევ ერთხელ ბოდიში, თუ ჩემი ვიდეოები გადაწყვეტილია სხვადასხვა არასაჭირო რაღაცეებით, მაგრამ უბრალოდ სხვანაირად არ გამოდის. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, კარგად სამდებოდეთ.